ფოტოგრაფიის მუზეუმში შევარჩიე ერთი ფოტოგრაფის სამი წიგნი, ერთი წიგნის მაგივრად, მაგრამ ერთი სერიიდან არის. ეს არის სერია თან საკითხავი, მისი მთავარი რედაქტორი არის ბუბა კუდავა, გამომცემლობა არტანუჯი, ფოტოგრაფი გურამ წიბახაშვილი. სერია აჩვენებს 100 ფოტოამბავს 80-იანი წლებიდან, 90-იანი წლებიდან და 2000-იანებიდან. ჩემთვის ფოტოგრაფია ბევრი მიზეზით არის საინტერესო და პირველ რიგში მაინტერესებს ფოტოგრაფია როგორც დოკუმენტი, მისი პირველადი ფუნქცია. როგორც სუზან სონტაგია ამბობს, ფოტოგრაფის გამოჩენილი მკვლევარი, როგორც კი ადამიანი კამერას ხელში იღებს, ის უკვე პოზიციას იკავებს. მისი პოზიცია ყველაზე კარგად ჩანს ფოტოში. ზოგადად ხელოვნებაში ყველა ხელოვანის პოზიცია კარგად ჩანს, მაგრამ ჩემთვის ყველაზე თვალნათელი არის ეს ფოტოგრაფიაში. გურამ წიბახაშვილი აკეთებს დოკუმენტაციას ისტორიული ფაქტებისა საქართველოს უახლესი ისტორიიდან. ეს არის საბჭოთა კავშირის ნგრევიდან დღემდე. ამ პერიოდს ქვია ტრანზიციის პერიოდი და ძალიან რთული პერიოდი იყო მთელი საბჭოთა კავშირისათვის და სხვადასხვა რესპუბლიკისთვის. დავიწყოთ 80-იანებით. წიბახაშვილი იღებს ამ სერიაში, გამოჩენილი არის ამ პერიოდის მთავარი აქტანტები, როგორც პოლიტიკური, ისე კულტურული ფიგურები, რომლებიც იღებდნენ მონაწილეობას და აქტიურად იყვნენ ჩართულები იმ დროის სხვადასხვა მოვლენაში. გადაღებულია სხვადასხვა საჯარო სივრცე და საინტერესოა, როგორ იცვლება საჯარო სივრცე, ერთი და იგივე სივრცეები ამ სამ წიგში. Და ჩანს, როგორ ინგრევა ძველი ქანდაკებები და შენდება ახალი, როგორ ქრება ერთ ადგილას ძეგლი და მერე ახალი შენდება. იდეოლოგიური დაპირისპირება, იდეოლოგიური ცვლილებები, პოლიტიკური ცვლილებები ამ სამივე წიგში, ეს ყველაფერი ძალიან კარგად არის დაფიქსირებული. იმის გარდა, რომ წიგნებში მოცემული არის მისი ფოტოები, ყველა ფოტოს გვერდით აქვს კომენტარი მიწერილი და მისი სუბიექტური აზრი. თუ რა მომენტში გადაიღო ეს ფოტო, რამ განაპირობა მისი იქ ყოფნა იმ მომენტში, ვინ არიან ასახულები, რა ხდებოდა იმ მომენტში. საინტერესოა, რადგან დღევანდელი საქართველოს ისტორია არ არის კარგად ნაკვლევი და ჩვენ არ გვაქვს ბევრი ინფორმაცია, მგონია, რომ ამ მხრივ წიბახაშვილის ეს სერიები ნამდვილი საგანძურია მათთვის, ვისაც საქართველოს ისტორიას კვლევა სურს. და არამარტო ისტორია, შეიძლება ხელოვნების ისტორიის თვალსაზრისითაც ამნიშნელოვანია, რადგან აქ არიან წარმოდგენილნი მთელი იმ პერიოდის, იქნება 80-იანი, 90-იანი თუ 2000-იანი წლების მნიშვნელოვანი ხელოვანები. მაგალითად, ამ სურათზე არის კარლო კაჭარავა თავის ნამუშევარის წინ. ასევე ვხედავთ სხვადასხვა საჯარო სივრცეს. თუ 80-იანებში იყო, ვთქვათ, ცეკავშირის წინ დიდი ლენინის ძეგლი, რომელიც მე პირადად მახსოვს ბავშვობიდან და მას ბაბუს ვეძახდი, ჩვენ მერე ვხედავთ ფოტოს, სადაც ის იღებს დავით აღმაშენებელის ძეგლს ჯერ კიდევ ბერძენიშვილის სახელოსნოში. ანუ აქ ჩანს, როგორ იცვლება იდეოლოგია. მერე ეს ქანდაკება ყველას ახსოვს, იყო იმ დროინდელი სასტუმრო ივერიას წინ, დღევანდელი რედისონის წინ. მერე ბევრი იმოგზაურა. აქვე არის გადაღებული იმ დროინდელი ივერიის შენობა, რომელიც დღეს საერთოდ სხვა სახით არის მოტანილი. მაგალითად, მისი ფეხსაცმელები, რომელიც არის რუსული სამხედრო ჩექმები. მაგალითად, ბიძაჩემი და ბევრი სხვა ოჯახის მეგობარი და როგორც თქვი, სუბიექტური ნიშნით ამოვარჩიე ეს წიგნი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ადამიანი, ვინც აქ არის დაფიქსირებული. გადავედით 2000-იან წლებში, ეს უკვე გაიარა ტრანზიციის პერიოდი ბჭყალებში საქართველომ და უკვე თანამედროვე საქართველოში ვართ. აქ ჩანან უკვე სხვა პოლიტიკური ფიგურები, მიშა სააკაშვილი, სხვადასხვა ცვლილება და ჩემთვის საინტერესოა თქვათ, აი აქ როგორ არის დაპირისპირებული ერთმანეთს ეს ახალი დიდი ბანერები და რეკლამა, რომელიც მანამდე საქართველოსთვის უცხო იყო და მაგალითად გიორგი სააკაძის ძეგლი ერთმანეთს. მაგალითად ქარვასლა, რომელიც დღეს საერთოდ სხვანაირი სახით არის წარმოდგენილი ლესელიძეზე და აქ ჩვენ კარგად ვხედავთ, როგორ ადამიანები იყენებენ მას სარეცხისთვის. Ну, იმის გარდა, რომ რა თქმა უნდა გადაღებულები არიან ბევრი იმ პერიოდის როკსტარები და ხელოვანები და ამ მხრივაც საინტერესოა,
წიბახაშვილი ცნობილი იყო 80-იანების წლებიდან მოყოლებული და როგორც ხედავთ 2000-იანებშიც იმითი რომ ყველა სახელოვნებო წრესი ცნობდა და ყველგან შეეძლო შესვლა და კადრების გადაღება რაც თქვა ყველასთვის ხელმისაწვდომი არ იყო და როგორც ხედავთ უკვე 2000-იანებშიც ახალგაზრდა თაობებსაც იღებს თქვა აქ წარმოდგენილები არიან თანამედროვე ხელოვანები რომლებიც მაშინ ახალგაზრდები იყვნენ და ამ ხრი მგონია საინტერესო ეს სერია რომელიც მე სხვაგან არსად მინახავს და პირველად აქ მუზეუმში აღმოვაჩინე და ყველას ურჩევდი რომ წაეკითხათ.